კომერციული ბანკების წინაშე საკრედიტო ვალდებულების მქონე ათასობით მოქალაქე საკუთრების დაკარგვის საფრთხის წინაშე დგას. საქართველოს 70,000 მოქალაქისგან ვალის იძულებითი ამოღება შეიძლება ნებისმიერ დროს დაიწყოს. ამასთან უცნობია უკვე ქონება ჩამორთმეული მოვალეების რიცხვი, რატომ ასაიდუმლოებს ამ სტატისტიკას ეროვნული ბანკი და აღსრულების ბიურო. ბექა ბარამიძე მათი ნაწილობრივ მოძიება მაინც შეძლო ირკვევა, რომ მარტო 2012 წლის 6 თვეში მოქალაქეებზე ჩამორთმეული ქონების სახით ბანკებმა 125 მილიონ ლარზე მეტი აქტივი მიისაკუთრეს. ქონება დაკარგულ მოქალაქეებზე საერთო სურათს ეროვნული ბანკის მონაცემი მხოლოდ ნაწილობრივ აღწევს. საჯარო ინფორმაციას მოქმედი 18-დან მხოლოდ 7 ბანკი იძლევა, რომლის თანახმად VTB ბანკი 21 მილიონის, საქართველოს ბანკი 78 მილიონის, ქართულ ბანკი 11 მილიონ ნახევრის, პროკრედიტ ბანკი 20 მილიონის, BTA ბანკი 9 მილიონის, ტაო პრივატ ბანკი 300,000-ის, ინვეს ბანკი კი 17,000 ლარის ქონებას დაესაკუთრა. მაია ქარსელაძე ერთ-ერთია მათ შორის, ვინც ოჯახის ეკონომიკური პრობლემის გამო ბინიდან გასახლებას დღე-დღეზე ელის. მოხდა ის, რომ ჩემი მეუღლე დააპატიმრეს, ძირითადი მსესხებელი, ვის სახელზეც გვაქვს ეს სესხი ბანკიდან გამოტანილი, აბსურდული ბრალდებით არის დაპატიმრებული. იმის გამო, რომ მე მივედი ბანკში და ვითხოვე, რომ ეს სესხი გაენაწილებინათ ისე, რომ მე შემძლებოდა ამის გადახდა, მივიღე უარი და შემომთავაზეს ისეთი პირობები, რომლებსაც მე ვერანაირად ვერ დაუკმაყოფილებ ბანკს. სოციალური განვითარების ცენტრ საბანკო სესხის შედეგად უბინაოდ დარჩენილი 3000-მდე მოქალაქე ყავს აღრიცხული. ირკვევა, რომ მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმეა მცირე საკრედიტო ორგანიზაციების ქსელში, რომლებიც ბანკებთან ერთად ერთ ფინანსურ სისტემას ქმნიან. კრედიტორს აწყობს უხეშად, რომ თქვათ, რომ დაირღვეს ხელშეკრულება, იმიტომ რომ ისინი ხელშეკრულების დარღვევით უფრო მეტ სარგებელს ნახულობენ და ბევრად მეტ მოგებას, ვიდრე საბანკო ოპერაციებით ან თუნდაც პროცენტის გადახდის, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან კარგად ვიცით, რომ იპოთეკური სესხი გაიცემა ბინის ღირებულების მესამედით ან ნახევარი უკეთეს შემთხვევაში. ანალიტიკოსების ნაწილი ქვეყანაში მაღალ საკრედიტო განაკვეთებზე საუბრობს. არასაიმედო ეკონომიკურ გარემოში ბინათმშენებლობის სესხის წვირთი გადახდის უუნარო მოსახლეობისთვის ზედმეტად მძიმე აღმოჩნდა. თავრობა მნიშვნელოვან წილად არის გამსაზღვრელი იმისა, რომ ადამიანების დიდი ნაწილი გახდა ვალაუბალი. თან პრობლემა ხო არ არის მარტო იმ 77,000 ადამიანში, რომელსაც უშუალოდ აღსრულების ბიურო ეძებს და მათ ქონებაზე არის ორიენტირებული. კომერციული ბანკების პოზიცია იდენტურია. აცხადებენ, რომ პრობლემურ კლიენტებთან ურთიერთობის ფორმა მოქნილია და უკიდურესობამდე ის მხოლოდ ერთეულ შემთხვევებში მიდის. მაშინაც კი, როცა მათ პრეზიდენტი საყვედურობს. ხილათ იყავით, ძალიან გთხოვთ რა. ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ ჯგუფს ჩვენ ქალაქებში, ჩვენი მოქალაქეების, რომელიც თქვენ მიერ არის გაღატაკებული და განადგურების პირას მისული.